მოგესალმებათ, ვანო ჯავახიშვილის შოუ. დღეს დილით სახლიდან გამოვედი თუ შენი დედა დავატირე. გავაფუჭე. რა გავაფუჭე, ბიჭო? გავიზნექე. ვაიმე! დედა დუმბაძეთი? ეხლა რა უნდა ისევ ახლა უნდა შემოვიდე? მაგრამ რატო შვილო, რატო დავიღალე? ბიჭო, უაქანავებ, ხო, თავ რომ მეხორო, არა ამას გადააქანავებ აქეთ, გადმოაქანავებ. მეცეკვები თუ რას აკეთებ, ხო? ლალი მოროშკინა დაინიშნა საშიელ აღსრულების მინისტრი სობარ სუბარის ხო, სობარ სუბარი. მოდი რა ვქნათ, ისი აი ესე გავაკეთებ. შემომიცურა? გეყოფა ე! ბიჭო, ასაკში ვარ, ასაკში. კვირა გამოშვება, რა თუ თავიდან მაქვს ეს კვირა. ჰე ტა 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 ტა. ამ დავიღალე ბიჭო. დაატარებდნენ აქეთ მარშრუტკით დაიცავდი. ეს წვანილი მაქვს ხელში გაჭედილი აი ეგ. არ ჩამოწყდეს ჩემი თორ. შო, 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 შო. რას არ აკუნებთ ამ ბოთლს ბიჭო, რა გაახურეთ საქმე, თო? გადააგდეთ რა, აქედან არ აკუნენ, იქით გადააგდეთ თუ რა ქენით. არ არის ტუალეტი მანდ, არ არის ტუალეტი. იყიდება პური, საწყისი ფასი 70, ხო და, ხოლე. აუ რა კარგად დაიწყე რა. ახლა შემო. უკაცრავად მიკროფონი ჩამძვრა და როდესაც საშველი არ საიდან ჩანდა და საერთაშორისო საერთაშორისო. შევედი როლებში, უყურებ, ბიტი კარგია, კარგია ვეუბნები, აბა ოღონდ ვეუბნები, აბა კარგია. ხო და ქალო გაჩერდი, ვეუბნები, სტოპ, სტოპ, ვეუბნები, დამთავრდა, დამთავრდა. არა, ქალს ვერ გამოვაღებინე პირიდან. ოღონდ ეს ამოჭერით გადაცემაში ეს არის. ცხოვრების წლები ისე გავლიე, გამიტანიე ყოველთვის ლელო, 1000 ქალი მინახავს, მაგრამ ორი ეთერი? როგორ იყოს ეგრე ლელო გამიტანიე რომ კაი ხო, ლელო. ერთ ლექსს წაგიკითხავთ. ცხოვრების წლები ისე გავლიე. გამიტანიე ყოველთვის ლელო. ყოველთვის ლელო გამიტანიე. კაი, всё. წამოხდი რა. ხო. მაშინ მე ეს ვიტყვი, ეს იტყვის რა. მაშინ მე ერთ ლექსს წაგიკითხავთ ჩემო საყვარელო ხალხო. მიდი აქა ვარ. ცხოვრების წლები ისე გავლიე. გამიტანია ლელო ყოველთვის. ცხოვრების წლები ისე გავლიე. ვახ აი ეხლა დავწერე უცბად ლექსს რომ წაგიკითხოთ რა. ვახ, გენაცვალე რა. აი ეხლა უყურეთ რა. აბა, აბა, აბა. თმა გაქვს შეგებითი ხო შენ მე თმა მე მგონი კარგად მაქვს შეგებითი. ეხლა უბრალოდ ხო. არა, მე თეთრად მაქვს თმა და შენ ტრაწისპრად. ტრაწისპერი. ანუ. რა გინდა? მოდი რა გინდა? რა გინდა ხალხო დამაგებინე. დაიცა, ე! უდგას, აბა, რატო ჩავიცვი ეს? დროზე რა გადავიღოთ რა. გაუშვათ რა. გაუშვათ, ნელა ვანო, ნელა. ნელა ვანო. ვაიმე ჩილი. ნელა ვანო. ვაიმე. აბა, მოგეშინია, მოგეშინია. გამოიცა, გამოიცა. წავიდა? რა ვთქვი, ასეთი კაცო რა იყო და ჩამომხსენით ხო? კარგი აღარ ვიტყვი ხო? კაი ხო ხო კაი აი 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 ბიჭი და ივანიშვილი..